ტურისტული სეზონის სამზადისთან დაკავშირებით ბათუმის მერიაში სამუშაო შეხვედრა გაიმართა. იმ შეჭერეს ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის მოსამზადებელ სამუშაოებსა და მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების დროულ განხორციელებაზე. აჯარის მთავრობის თავმჯდომარე მუნიციპალურ სამსახურებს და მთავრობის სხვადასხვა უწყებებს კოორდინირებული მუშაობისკენ მოუწოდა. 2023 წელს ბათუმი ისეთ მნიშვნელოვან საერთაშორისო ღონისძიებებს უმასპინძლებს, როგორებიცაა World Travel Awards-ის დაჯილდოების ევროპის გალა ცერემონია, ევროპის სოფლად ტურიზმის გენერალური ანსამბლია, 21 წლამდე ნაკრებთა ევროპის ჩემპიონატი. სულ მალე გაიმართება ბათუმობა 2023. აჯარაში ტურიზმის აღდგენის დინამიკა მზარდია და მიმდინარე წელს ტურისტული ვიზიტები 3 მილიონს აღემატება. ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად აჯარის მთავრობის ადმინისტრაცია მოგვაწოდა. ბევრი სიახლე იქნება, არაერთი მასშტაბური ღონისძიება გამართება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სანდასუფთავების ნაწილი. შაშანი იყო რეკორდული წელი ტურიზმის კუთხით, წელს კიდევ უფრო შთამბეჭდავი იქნება ეს რიცხვი, აბსოლუტური წინაპირობა არსებობს ამის. ამიტომ გთხოვთ, რომ მაქსიმალური კონცენტრირება გავაკეთოთ და რა თქმა უნდა, თუ კი არის რაიმე ღია საკითხები დარჩენილი, საჭიროებები, რასაც ვთქვათ, მუნიციპალიტეტი მისი რესურსით ვერ ერევა. მომდევნო და მომავალი ტურისტული სეზონის ორგანიზებასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქალაქი შეხვდეს მომზადებული 2023 წლის ტურისტულ სეზონს აქ, როგორც ინფრასტრუქტურულ ნაწილში, ასევე კულტურულ და საგამათლებლო ნაწილში, ასევე სპორტულ ნაწილში. მნიშვნელოვანია ის ღონისძიებები, რაც აქვს ქალაქს დაგეგმილი. ამავდროულად ღონისძიებათა ორგანიზებასთან ერთად მნიშვნელოვანია ყველაფერი ის, რაც ქალაქის სამომავლო განვითარებას უზრუნველყოფს.